ვორდკლასი და იმედი წარმოგიდგენთ. ფიტნესი დილით. ჯანსაღი ცხოვრება იწყება ჩვენთან ერთად. თვალსაჩინოების მოგესალმებით ვორდკლასიდან. დღეს წარმოგიდგენთ პლიომეტრიული ვარჩევის კრებულს ჩემს ცნობილთან მახოსთან ერთად. მოგესალმებით ჯაბა ვორდკლასში. ძალიან გვიხარია რომ შემოგვიერთდი. ექსტრემალურ სპორტის მოყვარულებს არის ეს ვარჯიში და მაყურებელს ხარო არ გაიმეორო სახლში ეს მოძრაობები. რა თქმა უნდა, პროფესიონალურ სპორტსმენს შეუძლია მხოლოდ ეს მოძრაობები შეასრულოს და დავიწყოთ წინ. ესე იგი, პირველი მოძრაობა არის ფიდბოლზე შეხტები, ჩვეულებრივად ხებისგან ეზე ფეხები, აქედან გადადიხარ ბოსოზე და მიყოლებით როგორც აწყვია, აქ აკეთებ როლს, გადმოდიხარ, ჩამოხვედი საწყის პოზიციაში დაბრუნდი ძუნგულით და იმეორე ხუჭი. დავით. აი ესე, შეინარჩუნე ბალანსი, წელი ოდნა გაასწორე, კაია. ჩა. ფილო, შეინარჩუნე ბალანსი, ნელა. წადი. წადი. აკონტროლებს ხეული, პრესი დაჭმე. დაბრუნდი. დაბრუნდი ძუნძულით და გავიმეორებ კიდევ ერთხელ. დავით. აი ესე. შენერი. ოჩა. ოჩა. ძალიან კარგი. შიგახი. ჯაბო, ვაგრძელებ ჩვენი პლიომეტრიული ვარჩევის კრებულს. მეორე იქნება ბარფი, შეხტომი, უკანა ბრუნი და ვიმეორებ მოძრაობას 3-5 გამეორება. დავიდა. ჩიგარ, ოჩა, წავიდა. 1. ერთიც. აი ესე. სტოპ. სტოპ. დაის. ვიმუშავებ გრძელ ნახტომზე, ფეთქება ძალაზე. აუცილებელია შენ სპორტში გამოიყენო ესეთი მოძრაობები, ექსტრემალური, ბალის გარეშე ვერცხვალ წინ და ვინც შენ სპორტშია და ჩვეულებრივ ექსტრემალურ სპორტშია, შეიძლება სადაც ჩვეულებრივი ისეთი მოძრაობები, რასაც ჩვენ ვაკეთებ დღეს. ვანახოთ, როგორ შეიძლება გავაკეთოთ ფეთქებადი ძალა, გავაძლიეროთ ჩვენ. შეხტი. დაფიქსირდი. ძლიერი ნახტომი, აი ეს. ძლიერი ტერფი შეხტი და ცოტა წინ დახტი ბოქსი. დავით. ძლიერი ნახტომი წინ. ოჩა. კარგია. ჩვენი ესე ვიმეორებთ ორჯერ კიდე. დაბრუნდი უკან. ძლიერი სხეულია ჩართული პროცესში. სტოპ. კარგი. კაი, დავასრულოთ ჩვენი ვარჯიში ახლა მიქსით. გავაკეთოთ მთლიანი წრე დაბრკოლებების და ნუ შენ თუნდაც ხედავ რა დავალაგეთ და გავიაროთ უბრალოდ დაბრკოლება, ბოლოს დავამთავროთ კულმინაციით უკანა ბრონით. ვсё. მიდი. დავიდა. სორი შეხტომი. ოჩა. აი ესე. ბოსო. წინ. ბოსო. და ტრიალი. უუ. დავასრულეთ ჩვენი პლიომეტრიული ვარჩევის კრებული. მინდა ვთქვა, რომ ეს ვარჩევი არის გაკუთული სპეციალურად ექსტრემალური სპორტის მიმდევართათვის. არის ძალიან მხიარული და იძლევა ძალიან დიდ შედეგს. ამით დილის ვარჯიში დასრულებულია. ჯანსაღთა წარმატებულ დღეს გისურვებთ.